მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვისაუბრებთ სილა თურქოღლუს შესახებ. სილას დიდი აუდიტორია ჰყავს. ყველა ელოდება თუ რომელ სერიალში გამოჩნდება თურქოღლუ. ცნობილია სერიალი, სადაც თურქოღლუ მიიღებს მონაწილეობას. სანამ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. სერიალ ზღვის შვილის დატოვების შემდეგ არაერთი ჭორი გავრცელდა თურქოღლუს ახალი პროექტების შესახებ. იწერებოდა, რომ სილა ახალი პერსონაჟით გამოჩნდებოდა სერიალ დედმამიშვილებში. ცნობილი გახდა სერიალი, რომელშიც ითამაშებს სილა თურქოღლუ. ბოლო დროს არსებული ინფორმაციით, სილა თურქოღლუ მთავარ როლს შეასრულებს სერიალ ქიზილჯიკ სერბეთში, რომელიც შოუ ტივზე გადაიცემა. სილა მთავარ როლს ბარიშ ქილიჩთან და ევრიმ ალასიასთან ერთად შეასრულებს. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.